Media Holding IMD განცხადებას ავრცელებს, მე ახლა უცვლელად შემოგთავაზებთ ტექსტს. Media Holding IMD მოხარულია გაცნობოთ, რომ მოლაპარაკებები ტელეკომპანია Maestro-ს საკონტროლო პაკეტის შეძენასთან დაკავშირებით წარმატებით დასრულდა და 2017 წლის იანვრიდან ტელეკომპანია Maestro გახდება Holding IMD-ის შემადგენელი ნაწილი. ასევე დასასრულს უახლოვდება მოლაპარაკებები ტელეკომპანია GDS-ის ნაწილის შეძენასთან დაკავშირებით. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ სულ მალე ეს გარიგებაც წარმატებით დასრულდება. Უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს გარიგება არ ეხება Georgian Dream Studios, რომელიც დარჩება მისი დღევანდელი მფლობელის საკუთრებაში. იურიდიული და ფინანსური პროცედურების დასრულების შემდეგ Media Holding IMD ტელემაყურებელს შესთავაზებს განახლებულ, უახლესი ტექნოლოგიებით აღჭურვილ სატელევიზიო არხებს, რომლებიც უპასუხებენ მაყურებელთა ფართო სპექტრის მოთხოვნებს. გვჯერა, რომ გამოცდილი პროფესიონალების გაერთიანებული გუნდი და განახლებული მენეჯმენტი ღირსეულ წვლილს შეიტანს საქართველოს მედია სივრცის განვითარებაში. Სარგებლობთ ამ შესაძლებლობით და გილოცავთ დამდეგ 2017 წელს, რომელიც აუცილებლად იქნება განახლების, წარმატებისა და პოზიტიური ცვლილებების მომტანი ჩვენი საზოგადოებისთვის. Გმადლობთ ერთგულებისთვის, აქ იმედია ინა გუდავაძე, Media Holding IMD-ის მფლობელი. Მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს იყო Media Holding IMD-ის განცხადება, რომელიც ახლა უცვლელად